სტუმართან ერთად პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე მაია ბითაძე გვერდდება. პირდაპირ ეთერში ხავთო მაია, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს, მოგესალმებით. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. ქავთო მაია, თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურამდე რჩება 4 დღე. საინტერესოა ელოდებოდით თუ არა თქვენ თბილისში მეორე ტურს და რა გახდა ამის მიზეზი, როგორ ფიქრობთ? მეორე ტური რეალურად ამაში არაფერი ტრაგიკული არ არის, ეს ჩვეულებრივად დემოკრატიული პროცესის ნაწილია. გულწრფელად რო გითხრათ, მე პირადად ნაკლებად ველოდებოდი, თუმცა ახლა წინასწარი მონაცემები ქონდა, რომ ეს 50%-ია ზღვარზე იყო კაკალაძე. Და გულწრფელად გითხრათ, როგორც ყოფილი მერის მოადგილისთვის, გარკვეულწილად შემთხვევით გულსატკენი იყო. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის დემოკრატიული პროცესის განუყოფელი ნაწილი და ამაში არაფერი ტრაგედია არ არის. რეალურად მეორე ტურში დარწმუნებულები ვართ, რომ და ამაზე ციფრებით მეტყოლებს, რომ კაკალძე მოიპოვებს გამარჯვებას და რეალურად არჩება თბილისში მეორეჯერ არჩეული ისეთი მერი, რომელმაც ნამდვილად წამოიწყო ისეთი რეფორმები, რომელიც არათუ ჩვენ, არამედ ჩვენი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის იქნება ხელშესახედი. ქავთო მაია, მართველი გუნდი არჩევნების პირველი ტურის დროს მუდმივად აკრიტიკებდა ოპოზიციას, რომ მათ არც პროგრამა ჰქონდათ და მხოლოდ დესტრუქციული ქმედებები იყო მათი წინასაარჩევნო კამპანია. მეორე ტურის დროს გამოჩნდა ნიკამელიას ბანერები, ჩვენ ნახეთ დაპირებები, რამდენად რეალურია ის დაპირებები, რაც ოპოზიციის მერობის კანდიდატის ბანერებზე ნახა საზოგადოებამ. თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ პირველ და მეორე ტურს შორის დაახლოებით 30 დღე არის ბანერების გამოკვრა და აი ესეთი ჰაერში გასროლილი დაპირებები, რომ საქმეს არ შველის, ეს ჩვენ ბევრი წლის განმავლობაში ვიწუნიეთ. განსაკუთრებით თბილისში მცხოვრებებმა და თბილისის სტუმრებმა ძალიან კარგად ვიცით, რომ პროგრამის გარეშე, ოღონდ ისეთი პროგრამის გარეშე, რომლის შედეგები უკვე ჩვენ თვალშისაცემი გვაქვს, წარმოუდგენელია ქალაქის მართვა. ალბათ ოპოზიციამ გაიგო ბოლოსში, რომ ყველა უკმაყოფილო იყო და განსაკუთრებით არაფრის მთქმელი იყო მას მათი ტურბულენტური მოწოდებები გარკვეული ქარის ბორბალთან და ქარის წისქვილთან ბრძოლის თაობაზე და გადაწყვიტეს, რომ ამ ბანერებით და დაპირებებით ასე ვთქვათ, თვალი აუხვიონ მოსახლეობას, მაგრამ ძალიან კარგად ხედავს ჩვენი მოსახლეობა იმას, რომ რეალურად კახკალძეა სწორედ თბილისის მერობის ის კანდიდატი, რომელმაც 3 წლის და 4 წლის განმავლობაში შეძლო იმაზე მეტი, ვიდრე მანამდე ყველა მერმა ერთად. შესაბამისად, ის სისტემური მიდგომა, ის ხედვები, ის რეფორმები, რომელიც კახკალძეს აქვს დაწყებული, დაწმუნებული ვარ, გაგრძელდება უფრო წარმატებით მისი არჩევის მეორე ვადის შემთხვევაში და აქედან მინდა მოუწოდო ყველა იმ თბილისელს, რომელსაც დაეზარან გარკვეული მიზეზის გამო არ იყო პირველ ტურზე. იმიტომ რომ დაწმუნებული იყვნენ, რომ კახკალძე გამოიმარჯვებდა. თითოეული ხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენი ერთად გომა არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ ხელოვნურად შექმნილ ტურბულენტურ პოლიტიკურ აურზაურს ერთხელ სამუდამოდ უთხრათ ვარი. გასაგებია, ქავთო მაია, მინდა გკითხოთ ოპოზიციის ჩრდილოვან კაბინეტზე. შესაძლოა, რომ ეს ერთგვარი მოტივატორი იყოს ეგრეთ წოდებული გადაუწყვეტელი ამორჩევლისთვის. ვერ გეტყვით, არ ვიცი, შეიძლება სუბიექტურიც ვიყო. გამომდინარე იქიდან, რომ კახკალძის გუნდის ყოფილი წევრი ვარ და ზუსტად ვიცი, რა არის თბილისის მართვა. სამწუხაროდ იმ ადამიანებს, რომლებიც აი ეგრეთ წოდებულ ვითომ ჩრდილოვან კაბინეტში, თუ რა იყო, არ ვიცი, წარმოდგენილები იყვნენ, მათ წარმოდგენა არ აქვთ, რა არის თბილისის ყოველდღიური მართვა და მათ წარმოდგენა არ აქვთ, როგორ უნდა სწრაფად გადაწყვეტოს პრობლემები, რომელიც ყოველდღიურად აწუხებს თბილისელებს. შესაბამისად, ეს ყველაფერი, ეს ხელოვნური ერთობა, ეს ხელოვნური დაპირებები, ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ ამ ადამიანებს ერთმანეთთან არ აკავშირებთ არაფერი, არანაირი სტრატეგიული, სისტემური ხედვა ამ ქალაქის მართვის, არამედ ერთმანეთთან აკავშირებთ მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი რამ, რომ მეტი ზიანი მოუტანონ ჩვენ ქალაქს და ჩვენ ქვეყანას იმ პოლიტიკური განცხადებებით, რომლებსაც საფუძვლად არაფერი არ უდებთ გარდა აი ამ გაურკვეველი მტრული დამოკიდებულებისა ჩვენი ქვეყნისადმი, რომელიც რეალურად გადაიზარდა მათ პოლიტიკურ წინასაარჩევნო დაპირებებში. ხვალინდელ აქციაზეც მინდა გკითხოთ, ხვალ თბილისში ქართული ოცნების შემაჯამებელი აქცია იმართება. რა არის მთავარი მიზანი ამ აქციის?
საბოლოო ჯამში ამ აქციის მთავარი მიზანი არის ის, რომ ოპოზიციას, რომლის ქმედებამ პრაქტიკულად დაღალა მოსახლეობა, ამ ოპოზიციას გავაგონოთ ხალხის ხმა, რომ არა ვართ ჩვენ და არ არიან თბილისელები და არც ზოგადად საქართველოს მოქალაქეები, ბრმები და არც მოკლე მეხსიერება არ აქვს. ყველას ძალიან კარგად გვახსოვს დერეგულაციის ის ტალღა, რომელიც აი სწორედ აი ამ ოპოზიციურ პარტიის წარმომადგენლებმა მოუწყვეს ჩვენ ქვეყანას, რომლის გამოსწორება უწევს ქართულ ოცნებას. სწორედ შესაბამისად ხალხი დაიღალა და სამწუხაროდ ხალხს უწევს იმის თქმა ისევ ქუჩაში, რომ რაღაც სატელევიზიო ეთერებით არჩევნებს ნუღა გაგუყალბებენ ჩვენი ოპოზიციის წარმომადგენლები და კარგად მოისმინო ხალხის თქმა, ხალხის თქმა, რომელსაც სიმშვიდე უნდათ და არა მუდმივი ნეგატივის ტირაჟირება სატელევიზიო ეთერებით იმის თაობაზე, თუ როგორ იქცევა ქვეყანა. ეს ასე არ არის. ჩვენ განვითარების ძალიან სწორ, დაბალანსებულ გზას ვადგევართ, თარმიმდევრულ გზას ვადგევართ და ძალიან ვთხოვ ოპოზიციის წარმომადგენლებს, ისინიც აქ ცხოვრობენ და მათი შვილებით და კარგად აინახონ ის, რომ თუნდაც კახკალაძის მაგალითზე ამ ქალაქის მსგავსი მერი არ ყოლია, მსგავსი პროგრამით, რომელმაც რეალურად შეცვალა ჩვენი საცხოვრებელი გარემო და კიდევ უფრო მეტად შეცვლის ამ საცხოვრებელ გარემოს და ჩვენი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება შეძლებს ძალიან მოკლე პერიოდში. ძალიან დიდი მადლობა. მაია ბითაძე, პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.